Elon Musk-ის XAI-მ წარმოადგინა ახალი მოდელი Grok 4.9. ძალიან დიდი ხანია Grok-ს სერიოზული განახლება არ მიუღია და ინვესტორები უკვე კითხვასაც ცვამდნენ, რადგანაც უკვე XAI SpaceX-ის შვილობილი კომპანია ბირჟაზეა წარმოდგენილი და არ შეიძლება AI კომპანია ბირჟაზე იყოს და სიახლე არ ქონდეს, მიუღებელია ეს უბრალოდ და როგორც იქნა აპდეიტი გამოჩნდა, Grok 4.9 არის უფრო მეტად Claude-ის კონკურენტი, ის არის ფოკუსირებული კოდის წერაზე, ტექნიკური დავალებების შესრულებაზე, აგენტური ფუნქციონალიც ჩასერებული აქვს და როგორც ექსპერტები ამბობენ, ძალიან ეფექტურიც არის ის მუშაობის მიმართულებით, არის უფრო ხელმისაწვდომი მისი ტოკენები ვიდრე Claude-ის და ამავდროულად 4-ჯერ უფრო ხელმისაწვდომი და ამავდროულად ის არის უფრო კარგად ინტეგრირებულიც რიგ აპლიკაციებში და თან რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის არის რომ სხვა მოდელებთან შედარებით ის უფრო ეფექტურია, მაგალითად Opus 4.8-თან მიმართებით და ასევე GLM 5.2-თან მიმართებითაც, მოკლედ ეს საკმაოდ სერიოზული კონკურენტები არიან რეალურად. დაეწია რა, აქამდე თუ იყო Grok-ი რაღაც მიმი რომელსაც მხოლოდ XAI-ზე ვიყენებთ რაღაც ფინანსური საკითხებისთვის იყო მხოლოდ. ეგ მხოლოდ იმის ხარჯზე რომ XAI-ში უბრალოდ მომენტალურია ინფორმაცია და მთელი Bloomberg-ი მან ცხოვრობს და ყველა ჩემისთანა ჯანკი რომელიც ფინანსური ინფორმაციით ერთობა იქ პოსტავს. აი მხოლოდ ამის გამო იყო Grok-ი აქამდე რელევანტური, თუმცა ახლა უკვე ის რეალური AI ხდება, რომელსაც შეიძლება რაღაც კომერციული დანიშნულებაც გამოჩნდეს. თან თუ იმას გავითვალისწინებთ რომ უკვე მომხმარებლებს არანაირი ლოიალობა და ასე ვთქვა სენტიმენტები აღარ აქვს მოდელების მიმართ, რომელიც უკეთესი იქნება იმას იყენებენ. არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ მულტიმოდალური დავალებებისთვის ზოგჯერ Grok-ი გამოიყენონ, ზოგჯერ Claude, ზოგჯერ Gemini. Anthropic-ი ბაზრის ლიდერად Anthropic ჩება, რადგან B2B ძალიან დიდი კონტრაქტები, მაგრამ უკვე ისეთი ძვირი გახდა Anthropic-ი, რომ ხანდახან რომ გამარჯვების თქმის შეიძლება. კი, გამარჯვებას აღარ ეუბნებ. კი, შეიძლება ამოიწუროს პაკეტი და თან უკვე ეგეთი ხუმრობაც გავრცელდა, რომ კომპანიებს მოუწევთ ინჟინრების უკან დაბრუნება, რომლებიც გაუჩნდეს სამსახური და რადგან Anthropic-ს უფრო მეტი ფული მიაქვს, ვიდრე თავად ამ ინჟინრებს მიქონდათ, როდესაც სრულ განაკვეთზე მუშაობდნენ. მოკლედ არ ვიცით აქ როგორ წავა, რა წავა, ვითარება ცოტა რთული სათქმელია. კონკურენცია. კი, კონკურენცია არის კარგია, რა თქმა უნდა, XAI-ზე უფრო კარგ ჯოუქებს მეტყვის, ალბათ Grok-ი, როდესაც დაველოპარაკები, მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებით ამ ამბავს და კარგია, როდესაც XAI-საც აქვს სიახლეები, თითქოს დაგვავიწყდა ეს კომპანია, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რადგანაც რეალურად ყველაზე დიდი AI სტარტაპი ის გამოდის, რადგანაც XAI-ში შედის და თავად XAI 2 ტრილიონიანია. შესაბამისად, იმსახურებს ეს კომპანიაც ყურადღებას და მინიმუმ გატესტვას, ერთხელ მაინც უნდა ვცადოთ როგორ მუშაობს ის.